შემო მედია. არა, მაგარია. კარგი შეგძნებაა ძალიან. მე ვარ ის ოპერატორი თუ რა, რეპორტიორი თუ რა ქვია. შენ ხარ ფილმი რო არ ის ხო იცი მაგის თავარი გმირი ხარ. არის შივარ და აქ ნახე ეიფელთან ტალახი მაგ. რა არის? ალახი. ალახი სალამი. ო მაი ბიჭო, მეტროში რა მოდიოდნენ ტალახიანი ფეხები სასტარი? აუ, ბიჭო, სასწავიდა ხა ტალახი ყვაგან. ძნერი. შუა გუტარიში ძნერია. იმენ გულდანში არ არის ამდენი ტალახიანი, ხო? აღარ ვიცი, აღარ ვიცი. აუ, და შეგამორთე გთხოვს, ბიჭოხი. Selfie ჯოხი მერე რა. Yo. ეს არის. გაჩერა მე.